Tu camo di scali. Dio. Con Costanti. Gauzeli. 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 Ok. Ok. Da tu camo di scazzi. Mi di. Ide. Body. Ecle. Apara. Ide. Ho. Sliera. I. Capo si razzava via. Metto di devo lavar la sciaba scada se non da sai cosa vino da ucoro sa pro unica con ახეთ უკვე რა შვება ჩუბლატის მასკაში ხარ და მე წერები ხოჩა ხნიკა მე შენ ძალიან მომწონ ხარ. მე ძალიან ბევრი გეგმები მაქვს სახელმწიფოში. მე ვიცი რომ ჩვენ ძალიან ბევრ ამეს გავაკეთეთ. გადოთ ფაქტიკეთა ხოლმე. წამოდი.